კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მე ჯერ აღარ შეგაწუხებთ. დადგა 5 ოქტომბერი. მინდა შევაჯამო არჩევნების შედეგები კიდევ ერთხელ. მთლიანობაში ქვეყნის მასშტაბით ქართულმა ოცნებამ მიიღო ხმების 80%-ზე მეტი. თითქმის ასრულებულია უკვე ხმების დათვლა. გვაქვს უპრეცედენტო მაჩვენებელი 80%-ზე მეტი და მივიღეთ დაახლოებით მილიონი ხმა. კიდევ ერთხელ მადლობა ამ მორჩეველს და რა თქმა უნდა ეს ჩვენი გამარჯვება არის საფუძველი იმისა, რომ გაგრძელდება ჩვენი ქვეყნის განვითარება, თითოეული მუნიციპალიტეტის განვითარება. რაც შეეხება კიდევ ერთ აქტუალურ თემას, თარიხის კუთხითაც თქვენ გახსოვთ იყო გარკვეული მუქარები. რაც შეეხება აქციას და ძალადობასთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს. თქვენ იცით, როგორ განვითარდა მოვლენები. დაანონსებული იყო ხელისუფლების დამხობა. ადამიანები მივიდნენ ამ აქციაზე დაახლოებით თქვენ ნახეთ, რომ იყო მისული 5-7 ადამიანი ხელისუფლების დამხობის აქციაზე. გადავიდნენ მოქმედებაზე, დაიწყეს დამხობა, ჩავარდა დამხობა და ამის შემდეგ დაიწყეს დამხობიდან გამოჩენა. ეს არის ძალიან მარტივი ქრონოლოგია იმისა, თუ როგორ გაიმიჯნენ აქციის მონაწილეები დამხობის წარუმატებელ მცდელობას. მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩავარდა დამხობის მცდელობა, კონკრეტულმა ადამიანებმა და ორგანიზაციებმა დაიწყეს დამხობიდან გამიჯნა. მათ შორის ეს იყო მაგალითად სალომე ზურაბიშვილი, კონკრეტული პარტიების ლიდერები, შემდეგ კონკრეტული აქტივისტები და ასე შემდეგ. თუმცა, რა თქმა უნდა, ვერავინ გაეპარება პასუხისმგებლობას. ეს ზოგადად აქ იგულისხმება მათ შორის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. მეორე, რაც შეეხება ძალადობაში მონაწილეობას, აქ კიდევ უფრო ძიმეა ადამიანების მდგომარეობა. ვინც მონაწილეობდა ძალადობაში, ყველა, უკლებლივ ყველა არის დამხობის მცდელობის დანაშაულის ამსრულებელი. შესაბამისად, ეს ადამიანები უნდა ელოდნენ სიურპრიზებს შემდეგი დღეების განმავლობაში და ბევრი დღე არ დაჭირდება ამას. ჩვენ ვარაუდობდით მათი შემართებიდან გამომდინარე, რომ 30-ზე ბევრად მეტი უსინდისო მოძალადე გახდებოდა დასაჭერი და ხედავთ, რომ ჩვენი პროგნოზი ასრულდება. მათ შორის ჩვენ ყველას ვეუბნებოდით, რომ დღეს ბევრად მეტი გვაქვს ადამიანების იდენტიფიცირების რესურსი, ვიდრე გქონდა თუნდაც რამდენიმე თვის წინ. თავის დროზე თუ მხოლოდ მოძალადეთა 3%-ის იდენტიფიცირება მოხერხდა, როდესაც 1000 ადამიანი ძალადობდა და დაჭერილი იქნა 30 ადამიანი, დღეს გვაქვს იდენტიფიცირების ბევრად მეტი რესურსი. აქედან გამომდინარე, დამხობის მცდელობის დანაშაულის ამსრულებელთაგან ძალიან ბევრს ელის ძიმე ხვედრი კანონის შესაბამისად. კანონი იმოქმედებს მათ მიმართ, რა თქმა უნდა, ძალიან მკაცრად. იყო ძალადობა, მათ შორის მონაცემებიც მინდა გაგაცნოთ. კლინიკაში გადაყვანა დაჭირდა 15 პოლიციელს და 6 მომიტინგეს. ასეთია თანაფარდობა, ეს ბევრ ამაზე მეტყველებს. ძალადობა იყო მასობრივი და მასშტაბური და ამისათვის, რა თქმა უნდა, კონკრეტული პირები მკაცრად აგებენ კანონის წინაშე პასუხს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დადგა 5 ოქტომბერი, მოვიგეთ 64-ზე, ეს იყო ჩვენი პროგნოზი, 64 მერი, 64 საკრებულო და ეს პირობა სრულად შევასრულეთ. დადგა 5 ოქტომბერი და ჩავარდა დამხობის მცდელობა. ყველა ვართ საქართველოში დაწყებული ბიზნესმენშვილით და დამთავრებული ქართული ოცნების თითეული წარმომადგენლით. ყველაფერი არის კარგად, ყველაფერი გაგრძელდება ძალიან კარგად. ჩვენ ქვეყანას ექნება აუცილებლად მშვიდობა და გაგრძელდება ჩვენი ქვეყნის განვითარება. და კიდევ ერთხელ, ვინც სადა ხელი აღემართა ჩვენს სახელმწიფოზე, უცხოური სპეცსამსახურების მიერ
ორგანიზებულ აქციაზე. ყველა მიიღებს უმკაცრეს პასუხს. საქართველოს არ არის ის ქვეყანა, სადაც უცხოურ სპეცსამსახურებს შეიძლება ვინმე მისცეს ხელისუფლების დამხობის შესაძლებლობა. და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღევანდელი გუშინდელი პროფესორად უკვე დამხობის აქცია იყო სპეცსამსახურების მიერ დაორგანიზებული ეგრეთ წოდებული 300 დღიანი პროტესტის გაგრძელება. და პირდაპირ ლოგიკური კავშირია ამ სამარცხვინო 50 და 150 კაციან პროტესტებსა და გუშინდელ დამხობის აქციას შორის. აქედანაც მინდა რომ ყველამ გამოიტანოთ დასკვნები, როგორი იქნება ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა უცხოური აგენტურის მიმართ, უცხოელი აგენტების მიმართ და უცხოური სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი ოპერაციების მიმართ. ჩვენ ვიქნებით უკომპრომისო ნებისმიერი მოძალადის მიმართ, რომელიც ძალადობს ადამიანებზე, პოლიციელებზე, სახელმწიფო ინსტიტუტებზე, რომელიც ძალადობს ზოგადად ქვეყანაზე, ქვეყნის ეკონომიკაზე ცდილობს ძალადობას, ყველას მიმართ ვიქნებით უკომპრომისოები, სახელმწიფო იდგება მოწოდების სიმაღლეზე, ჩვენ ყველგან დავიცავ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უცხოური სპეცსამსახურების მიერ მოსაწყობი რევოლუციის ადგილი ვერ იქნება ჩვენი ქვეყანა. და ვინც მონაწილეობს უცხოური სპეცსამსახურების მიერ დაკვეთილ ოპერაციებში, ყველას გაეცემა საკადრესი პასუხი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ბატონო ირაკლი, მე მინდა გითხოთ აუდიო ჩანაწერზე, რომელიც უკვე გავრცელებულია პრაქტიკულად ყველა მედია საშუალებით, მაგალითად ტელეკომპანია იმედს ის მეილზე რამდენჯერმე გადმოეგზავნა სხვადასხვა მისამართებით, დარწმუნებული ვარ უკვე იცნობთ შინაარს. როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა იყოს ავთენტური, ჯერ ეს არ არის დადასტურებული, დაინტერესდებით თუ არა ამის გარკვევით არის თუ არა ეს ჩანაწერი ავთენტური, მე გულისხმობ ბაჩო ახალაიესა და პატა ბურჯულაძის საუბარს. და იყო თუ არა სიურპრიზი თქვენთვის ასეთი შინაარსის ჩანაწერის მოსმენა? სიურპრიზებს გვერდებოდნენ, შეიძლება ამას გულისხმობდნენ ამ საუბრის შინაარს ამ სიურპრიზში. ვერ გეტყვით, მთავარი გამოძიება უნდა დაინტერესდეს, რა თქმა უნდა, და გამოძიების საქმეა, მათ შორის ავტონომიური დადგენა. თავისთავად ეს შინაარსი არავის უგვირს. ნახოთ ჯერ როგორ გაგრძელდება გამოძიება, მაგრამ თვითონ შინაარსი რომ არავის უგვირს, ეს არის თავისთავად ბევრის მეტყველი, მრავლის მეტყველი მოვლენა. დანარჩენი დადგინდება გამოძიების მიერ. ბატონო ირაკლი, თქვენ თქვით, რომ 15 პოლიციელია გადაყვანილი საავადმყოფოში. ვიცით, რომ ერთ-ერთის მდგომარეობა არის მძიმე. ხომ არის ციცი ახლა რა არის მასთან დაკავშირებით? ჩვენ გავეცანით პოლიციის მდგომარეობას, ადგილზეც ვიყავით მისული და მდგომარეობა არის სტაბილური, იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი ჩაივლის ძალიან მალე და ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მალე გაუმჯობესდება. დიდი მადლობა. თქვენაც საუბრობდით ევროკავშირის ელჩის პასუხისმგებლობაზე. ვინმეს განცხადება ხო არ მოგვისმენია ამასთან დაკავშირებით, განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიმე ევროპელი ლიდერის მათ შორის? ჯერჯერობით არა, თუმცა ჩვენ მოთმინებით აველოდებით, რა თქმა უნდა, ასეთ განცხადებებს იმ ფონზე, როდესაც პირდაპირ საჯაროდ უცხადებდნენ მხარდაჭერას დამხობის აქციას, ბუნებრივია კონკრეტულ ელჩებს, დიპლომატებს, პოლიტიკოსებს, ბიუროკრატებს ეკისრებათ პირდაპირ პასუხისმგებლობა, რომ კიდევ უფრო მკაფიოდ გაემიჯნონ იმ ძალადობას, რომელიც ვიხილეთ აც უკვე გუშინდელ დღეს. უცხოური სპეცსამსახურები ახსენეთ თქვენ და თქვით, რომ მათი მიზანი არის საქართველოს გადატრიალება. ვინც ამ ყველაფერს გეგმავდა, ფაქტია, რომ შედეგი არ აქვთ, ხო? და ის პოლიტიკოსები, ვინც ასრულებდნენ, არ ვიცი, რას ასრულებდნენ ამ შემთხვევაში, იქნება პასუხისმგებლობა თქვენ ამბობთ. ამ შემთხვევაში ამ პოლიტიკოსების დაინტერესება რა იყო? ისინი აიძულეს, მოთხოვეს, გააკეთებინეს, როცა უთხრეს და შესთავაზეს თქვა ეს სცენარი, რატომ დაეთანხმდნენ მაშინ? ამათი მოტივი რა იყო? ვერ გათვალეს რეალობა. ხშირად ვიღებთ შემთხვევას, როდესაც თქვენ სამოთ რომ რაღაცას გეგმავენ უცხოეთიდან და აქ არსებული რეალობა არ იციან და აცდენა ხდება გეგმასა და რეალობას შორის. აი ახლა რა მოხდა? ზუსტად ასე იყო. სპეცსამსახურებმა ვერ გათვალეს რა ვითარება ჩვენს ქვეყანაში, ელემენტარულად პაატა ბურჯულაძეს რო დააყენებ დამხობის ლიდერად, ხა გასაგებია როგორ გრძნობენ ამ ქვეყნის მაჯისტრებს, ხო? გარედან როგორ ჩანს არ ჩანს,
როგორია ჩვენს ქვეყანაში მაჯისცემა, როგორია ამ საზოგადოების განწყობები, მენტალიტეტი და შემდეგ, წინააღმდეგ შემთხვევაში ამ სცენარით არ წავიდოდნენ. მაგრამ თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა ასეთი სცენარები, პირდაპირ იყო უცხოური დაფინანსება ჩართული ამ ყველაფერში, ეს გრძელდებოდა ბოლო პერიოდამდეც, თუმცა ეს ცდელობა ჩაუვარდათ. და ეს ეგრეთ წოდებული 300 დღიანი თუ რამდენიც იყო აქცია, არის ასევე სპეცსამსახურების პროექტი. და ყველა ადამიანი, იქ მე არ გამორიცხავ, რომ შეიძლება იყოს თითქმის ჩამოსათვლელი ადამიანები, რომლებიც რაღაცა გულსრგულად პროტესტს გამოხატავენ, მაგრამ თლიანობაში ეს ეგრეთ წოდებული 300 დღიანი პროტესტი არის უცხოური სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი აქცია და ამაში მონაწილე თითოეული პირდაპირ ზის უცხოური სპეცსამსახურების სცენარში. აქედან გამომდინარე, მათ კიდევ ერთხელ უნდა მიცეთ გაფრთხილება იმასთან დაკავშირებით, რომ დაუპირისპირდებიან ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს უცხოური სპეცსამსახურების ინტერესების გარნახით. ერთსაც კითხავთ ის განცხადება შეფასება რაც ახლა კეთდება ოპოზიციაში თინა ბოგუჩავა გაუბრაზდა სალომე ზურაბიშვილს მის მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით, როდესაც მან თქვა რომ ეს იყო პროვოკაცია რაც მოხდა ოპოზიციის მეორე ნაწილიც გმობს ამ ფაქტს. ერთმანეთს ემიჯნებიან ახლა ამ განცხადებებით და უპირისპირდებიან პოზიციებში. ეს რაც მოხდა შეიძლება იყოს ოპოზიციისთვის გამყოფი ან გარდამტეხი რაღაც მიმართულებით. მე მგონია რომ ამ შემთხვევაში თინა ბოგუჩავა სწორად უბრაზდება სალომე ზურაბიშვილს, თუ მიდიხარ დამხობის აქციაზე, მე კეთილი უნდა ინებო და ბოლომდე უნდა გაყვე. და არ უნდა გაემიჯნო მაშინ როცა ხედავ რომ ჩაგივარდა დამხობის აქცია. მე მგონია ალბათონი თინას საყვედური სალომე ზურაბიშვილის მიმართ არის აბსოლუტურად სწორი. რაც შეეხება ოპოზიციის შიგნით მდგომარეობას, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ჩავარდნა, ნებისმიერი ასე ვთქვათ, წაგებული აქცია იწვევს განხეთქილებას. ეს ადამიანური ამბავია, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან უცხოური აგენტები და გარეკარნახით მოქმედებენ, ადამიანური მომენტები აქაც მუშაობს და რა თქმა უნდა, ასეთი პროცესები, ნებისმიერი ჩავარდნილი დამხობის ცდელობა, ნებისმიერი ჩავარდნილი აქცია და ამ შემდეგ იწვევს ბუნებრივია განხეთქილებას მათ შორის, ეს აბსოლუტურად ლოგიკურია. შეიძლება თქვას დავსვამ. თქვენ როგორც ვიცით, სარჩელს ამზადებთ ხომ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ დროებით საგამოძიებო კომისიის საფუძველზე საკონსტიტუციო სარჩელს. ის რაც მოხდა, ერთ-ერთი მტკიცებულება იქნება თქვენთვის, უფრო მეტად დაიცვათ თქვენი ინტერესები საკონსტიტუციო სასამართლოში. ლოგიკურად, რა თქმა უნდა, ის რაც მოხდა გუშინდელ დღეს ამყარებს იმ სარჩელს, რომელიც ახლა მზადდება და რომელიც უნდა შევიდეს საკონსტიტუციო სასამართლოში. კონსტიტუციური წყობილების დამხობა ან ძალადობის შეცვლა არის პარტიის არაკონსტიტუციურად გამოცხადების ერთ-ერთი საფუძველი და რა თქმა უნდა კონკრეტული მტკიცებულებით გაამყარეს მათი არაკონსტიტუციური მიზანი. ამ ადამიანებმა ბუნებრივია ეს იქნება დამატებითი არგუმენტი, რომელიც აბსოლუტურად დაედება სარჩელს, რომელიც უნდა შევიდეს საკონსტიტუციო სასამართლოში. ბატონო ირაკლი, 5 ოქტომბერია და თქვენი პირობის შესაბამისად ახლა უკვე ველოდებით კომენტარს ამერიკის შეერთებულ შტატებში მომხდარზე, როცა საქართველოს ელჩი გავრცელებული ინფორმაციით დაიბარეს სახელმწიფო დეპარტამენტში. გითხარით მეტი დეტალი? მადლობა რომ შემახსენეთ, 5 ოქტომბერია და შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ტყუილი. საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში არ დაუბარებიათ. ეს იყო ტყუილი. მადლობა. მაშინ რა არის სიმართლე, ესეც გითხარით? ამ ინფორმაციის რა ნაწილია სიმართლე, იმიტომ რომ რადიო თავისუფლება მიუთითებს ინფორმაციის წყაროდ შტატების საელჩოს საქართველოში. თქვენ მეკითხებით დაიბარეს თუ არა? მე გეუბნებით რომ არ დაუბარებიათ. გადაცეს თუ არა მას საყვედური საქართველოს ხელისუფლების განცხადებების გამო? მე მქონდა საუბარი ამ დღების განმავლობაში არაერთხელ ქალბატონ თამარ ტალიაშვილთან, მას მქონდა არაერთი შეხვედრა ამ დღეების განმავლობაში, ის არ დაუბარებიათ არც ერთხელ. თქვენ იცით, დაბარება არის სპეციალური დიპლომატიური პროცედურა, დიპლომატიური ზომა, ის არ დაუბარებიათ არც ერთხელ. შესაბამისად, გვაქვს გაფიო ბასკეთი. თუ არა რაიმე შეხვედრა მაშინ თამარ ტალიაშვილს ბოლო დღეების განმავლობაში სახელმწიფო დეპარტამენტში, კონკრეტულად სახელმწიფო დეპარტამენტში. მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტთანაც ქონდა შეხვედრა დეპარტამენტის წარმომადგენელთან, მას არ ქონია. ანუ ასეთი კომუნიკაცია შედგა სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელთან და მრავალი შეხვედრა ქონდა, მათ შორის ერთ-ერთი შეხვედრა იყო სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელთან და რა. და ამ შეხვედრაზე იყო თუ არა გზავნილები გადაცემული მისთვის იმის შესახებ, რომ შემაშფოთებელია შტატებისთვის თქვენი ლიდერების განცხადებები, მათ შორის მითითება იყო მამუკა მდინარეძის ბოლოდროინდელ გზავნილებზეც.
არ ვიცი, ახლა რაც შეეხება თვითონ კომუნიკაციას, ეს არის დახურული ინფორმაცია და ამაზე საუბარი ჩვენ არ შეგვიძლია არასწორია, იმიტომ რომ დახურული საუბარი უნდა დარჩეს დახურულ საუბრად, მაგრამ თქვენ რაც გაინტერესებდა, დაიბარეს თუ არა ელჩი გამოიყენეს თუ არა ეს დიპლომატიური ზომა, ეს არ მოხდა. რაც შეეხება გამოყენებით თქვენთან მოვიდა თუ არა შეერთებული შტატებიდან შეშფოთების შესახებ გზავნილები. ეს არის მნიშვნელოვანი ვიცოდეთ, რამდენად გამოგდით თქვენ გამდენარი კომუნიკაციაზე არ მაქვს უფლება ვისაუბრო, ზოგადად გეტყვით ერთ რამეს. ჩვენ საუბრობთ ჩვენს ამერიკელ კოლეგებთან ყველაფერთან დაკავშირებით სხვადასხვა ფორმატში, მათ შორის ელჩი ძალიან აქტიურად მუშაობს ამ თემებზე და რა თქმა უნდა ჩვენ გულსრგულად ვესაუბრებით ხოლმე ერთმანეთს იმასთან დაკავშირებით თუ რა მოგწონს, რა არ მოგწონს და ეს შემდეგ. ეს არის ყოველთვის ძალიან გულსრგველი საუბრები. დიახ. საკონსტიტუციო არჩევნთან დაკავშირებით მინდა რომ ვკითხოთ, აქ მოსალოდნელი არის რომ ნაციონალური მოძრაობა ახსენეთ, მხოლოდ ამ პარტიის აკრძალვაზე არის საუბარი თუ სხვა ოპოზიციურ პარტიებზეც რომ გითხრათ, იმიტომ რომ ყოველთვის გვესმის ხოლმე რომ ნაციონალური მოძრაობა და მისი ესე ვთქვათ 4 პარტიაზე მუშაობთ, ეს არაერთხელ გვითქვამს, 4 პარტიაზე მუშაობთ და 4 პარტიის მიმართ უნდა შევიდეს ეს არჩელი, ასე წარმოგვიდგენია და არჩენი არის დამოკიდებული სამუშაო პროცესზე. მადლობა.